მათე 15 წლამდე იცოცხლებს. სწორედ ეს საშინელი სიტყვები უთხრეს მედიკოსებმა ბავშვის საბრალო დედას მისი დიაგნოზის გათვალისწინებით. წარმოიდგინეთ, დედას წინასწარ ცნობებენ, რომ ის შვილს სიცოცხლის მხოლოდ რამდენიმე წელი დარჩა. ამის გააზრება მას კი შესაძლოა ჭკუიდან გადაიყვანოს ადამიანი. მათეს წმინახევრის ასაკში ძვლების დაშლა დაიწყო და წელს ქვემოთ პარალიზებული გახდა. საბრალო ბავშვი მუხლებზე ხოხვით გადაადგილდება. ვერაგი დაავადების გამო მეხსიერებაც წაერთვა. მხოლოდ ეს კადრიც საკმარისია იმის მისახვედრად, თუ როგორ იტანჯება 7 წლის მათე. ბავშვს თავისი თანატორების თამაშს აივნიდან მაინც უყუროს. ამიტომ ბიჭუნა უკანასკნელი ზარებით ცდილობს, რომ კედელზე ასოცდეს. ეს კი მათეს დაიგო 9 წლის მეგია. შეხედეთ, კლავთან როგორი დახეულია ბავშვის მაისური. ჩემთვის საჯურად ღილებული წამლები უნდა, რომ მე რიდება, რომ ჩემთვის დედიკოს რაღაცა ვთხოვო. სკოლაში მოცვია სულ შარვალი, კაბა არ მოგს. ბავშვები რო თამაშობენ, მეც გული მტკივა, რომ ჩემი ძმა ვერ თამაშობს. ეტლის რომ არ გვაქვს სულ სახლში, არის ოთახში გამოკეტილი. დედიკოს იმდენი ფული არ აქვს, რომ ეტლი უყიდოს. ეტლიც რომ გქონდეს, მაინც ჩავიყვანდი ძირზე გავიყვანდი, გამოვიყვანდი ბავშვებს და ელაპარაკებოდა. ზღვის სანაპიროზე გავიყვანდით, რომ ეტლი ქონოდა. ვინიცის იქნებ საყვარელი მამის შახუტება შვება მოეტანა ბიჭუნასთვის, მაგრამ ჩვეების წინ მამამ ოჯახი მიატოვა. ვერაგი დაავადების გამო მათე ყოველდღიურად კარგავს მხედველობას. ბავშვს უკვე ფერების აღქმაც კი აღარ შეუძლია. ამ დამხოხებძისენ ფეხები მტკივა. აფელსალი ვერ ვხედა. ის ძვირად ღირებული მედიკამენტები, რაც ბავშვს სასიცოცხლოს სჭირდება, თურქეთში იყიდება, მაგრამ როგორ იყიდოს მარტო ხელა დედამ. ბიჭუნა თვალებით ითხოვს შველას. მათეს ყველაზე დიდი ოცნება ეტლია. ღვთისმიერო ადამიანებო, არ გავუცრუოთ ბავშვს იმედი. მის საბრალო დედას კი დავეხმაროთ მედიკამენტების ყიდვასა და ასევე ხელვა ჩაურიდან ბავშვის თბილისში, კლინიკაში გადმოყვანაზე. სამწუხარო კი ისაა, რომ დრო ძალიან ცოტა დარჩა. უნდა მოვასწროთ ვერაგი სიკვდილის დამარცხება. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.